მიჭია რიკლავე თევზია. გრძელდება. სურველების რაოდენობა კი ისევ იმატებს. ზოგი ინსტრუმენტს აწესრიგებს. ზოგი ილეთებს იმეორებს. ხმას ავარჯიშებ. საინტერესოა ამ ადამიანს რა შეჭirdება ეს უზარმაზარი გოგრა. ვარ, ზურიკოვი ხელი და კვარაცხელია 55 წლის. მეძახია მოდიონა ჩემი გარეგნობის გამო. გამარჯობა. ბუდიონა? ძალიან საინტერესოა. ეს 17 სახელია. მიჭიერში ჩემი გამოსვლა. მე განაპირობა მათ მოტიგრებული ახალი ორიგინალური ნომერი, რომელსაც დაინტერესებს მიჭიერის მაყურებელს. მე იმედი მაქვს, რომ იურის მოეწონება ჩემი ორიგინალური ნომერი. მოდა გადავალ მეორე ტურში. ხო, ბატონო ბუდი, ახლა წარმატებებს გისურვებ. ოხ. გაგვეცანით. მე ვარ ბუდიონა, კოდორის ხეობიდან. ბუდიონა კოდორის ხეობიდან. 55 წლის. ბუდიონა. ხავს, სამი ბიჭი, ხუთი შვილიშვილი, ერთი მეუღლე და ერთი დედრი. გაიხარე, კაი გაძლება ქონია ერთი მეუღლე და ერთი დედრი. შემოგთავაზებთ ორიგინალ ნომერს. აი, ბევრი სხვადასხვანაირი რეკვიზიტი ასევე ნომერშია ჩართული, როგორც წესი. გადავიდეთ ამ ნომერზე და ნახოთ ერთი. ამ ყველაფრით რა შეიძლება იყოს. ვაიმე! გასაბედებ. და ბენზინთან ვიღუპებოდით. ეგ არის აღზრდოვანები. ამას ია ბუდიონა გამანადგურებელი. კალორი ნიჭიარის. ანუ თავიდან ვფიქრობდი, რა კავშირში იყო თუნდაც ხის მორი გოგრასთან, ანანასთან და კომბოსტოსთან. მე ვერ წარმოვიდგენდი, თურმე შეიძლება ბენზოხერხით ესე გადახერხო ყველა და დამთავრდეს ნომერი იქ და ესო წერტი. მე ძალიან მომეწონა თქვენი იუმორის გზნობა, რომ ეს ჩათვალეთ, რომ არის კარგი ნომერი. ეს უკვე მომწონს. ვინ დამეთანხმება, რომ კარგი შოუ იყო, აბა. აბა. ამ ადამიანს თქვენ მოხიბული, მომეწონა. გამაინტერესა და მინდა კიდევ ნახო და ვამბობ ის. ალო. მე მგონია, რომ მაინც რაღაცა აკლდა ამ ნომერს. შეგიძლია რომ შანსი მისცე მაინც ხო? კი, კი, კი. კი, კი, კი. ძან დაიძაბა. დაიძაბა. კარგი, გაძლევთ კიდე ერთ შანსს. კი. აბლობა. გამეხარდა თქვენი გასვლა? ა, გამეხარდა მე. ძალიან გამეხარდა. ბუდიონა გამანადგურებელი მეორე ტურში უფრო გამანადგურებელი ნომრით დაბრუნდება.